ლანსინოს ტარებადი მკერდის ტუმბო საუკეთესო არჩევანია დედებისათვის. დაივიწყეთ მილები და სადენები, რადგან ამ ტუმბოს დამუხტვა შეგიძლიათ და პირდაპირ ბიუსტჰალტერში მოთავსება. თქვენ კი ამ პროცესში შეგიძლიათ განაგრძოთ ყოველდღიური საქმიანობა. ტუმბო რამდენიმე ნაწილისაგან შედგება და მისი აწყობა საკმაოდ მარტივია. მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ რეკომენდებულია ცვეთადი ნაწილების 2-3 თვეში ერთხელ შეცვლა. აწყობისას პირველ რიგში სწორად უნდა დამაგრდეს დიაფრაგმა და სარქველი. შემდეგ კი მთავარი მოწყობილობა. ბოლოს უმაგრდება ეგრეთ წოდებული ფლანჟი, რომელიც 24 მილიმეტრი ზომისაა. თუ 24 მილიმეტრი თქვენთვის დიდია, შესაძლებელია ჩანართის გამოყენება. კომპლექტში მოყვება 21 მილიმეტრიანი ჩანართი, თუმცა თუ ესეც არ არის საკმარისი, შესაძლებელია სხვა ზომების შეძენაც SP სააფთიაქო ქსელში. აუცილებელია დრილის დიამეტრის სწორად გაზომვა და ჩანართის შესაბამისი ზომის არჩევა, რადგან მხოლოდ ასე შეიქმნება სწორი ვაკუუმი და შესაძლებელი იქნება რძის ეფექტური გამოწველა. ჩანართის ზომა უნდა იყოს დაახლოებით 2-3 მილიმეტრით უფრო დიდი, ვიდრე დრილის ზომაა. გამოყენება შეგვიძლია დავიწყოთ მასაჟის რეჟიმით 2-3 წუთის განმავლობაში და შემდგომ გადავრთოთ სტიმულირების რეჟიმზე. აქაც დავყოთ 2-3 წუთი და ბოლოს გამოვიყენოთ ექსპრეს რეჟიმი. მოწყობილობა ავტომატურად გაითიშება 20 წუთის შემდგომ, ხოლო რაც შეეხება სიმძლავრეებს, შეგვიძლია შევცვალოთ სურვილისამებრ. ნუ დატენით მოწყობილობა სწრაფი დამტერით. გამოიყენეთ სტანდარტული USB კაბელი და ერთი ან 2 ამპერიანი ადაპტერი. გარდა ამისა, მოხსნისას გავუფრთხილდით მოწყობილობის ღილაკების მეშვეობით სითხე შიგნით არ ჩავიდეს და არ დააზიანოს იგი.